რაც ვერ მოახერხა შეიძლება ითქვას ეკლესიამ, ის მოახერხა კლუბმა საქართველოში. დანაკარგი ორივეს ერთი და იგივე გვაქვს. რამდენადაც დანაკარგია ეს ყველაფერი, იმდენად გვაიძულებს მერე რომ რაღაც აწვავიც იყოს. ის თვალები, რომელიც ამ ხებზე არის გამოსახული, მისი თვალები. აი ასე ხრება ნელა ადამიანი. და თავიდან ჩნდება. ლევან. ძალიან სწორად ხარ, მეგობარო. და მოდი მარტო ეს დავდე. მე ბევრს ფიქრობდი, თუნდა ჩვენს გადაცემაში ძამხრთხილობ ხოლმე ასეთ დიალოგში, რამდენად უნდა შევიდე თუ არ შევიდე. არის მომენტი, როცა საკუთარ თავს უფრო საზრდო პრობლემამდე გაიხსნა. ეს პოზაა თუ ესეთი ხარ? ეგეთი. გორგილაძის აუტანელი სიმსუბუქ.